ქვეყანაში ლეგენდები ცხოვრობენ. დავიწყო. საინტერესო ეს არის პროცესია. როცა ეს არ არის, არაფერი არ არის მაშინ. ტრადიცია გადადის საუკუნიდან საუკუნეში. ესაა ჩვენი ისტორია, ეს არის ჩვენი გენეზისი. შეხარ ნაწილი უზარმაზარი ცივილიზებული სამყაროს. ეი მეტიმა, რომ კულტურა ყველაზე დიდ ავტოგრაფ ტოვებს კაცობრიობის ცნობიერებაზე, უნდა გიყვარდეს შენი საქმე. განწყობა უნდა კონდეს, რომ იმღერო. ნებისმიერ სიტუაციაში შეგიძლია რომ გააკეთო შენი საქმე. ეს არის არისტოკრატიზმი სავსე გადაცემა. ეს არ არის ძველმოდური მართლა. აი ეს არის თანამედროვე. ადამიანები მოდიან სიყვარულით ჩვენს გადაცემას. სიყვარულს სწავლი არ გასდის არც სიცოცხლეში და არც სიცოცხლეში. ამ ადამიანების გარეშე ეს არ გამომიდოდა. ქვეყანას უმასპინძლებ, რომელსაც საქართველო ქვია. იუმორი იყო ყველგან და ყველაფერში. ჩემი ასაკი ის ადამიანებისთვისაც ძალიან საინტერესო იქნება. გამომიდა ის, რაც მინდოდა, რომ გამოსულიყო. მინდა, რომ ეს გადაცემა გრძელდებოდეს სულ. ეს მე დავინახე, რომ ქართული საზოგადოების სიტყვა ისმინდა. Albasu wagjeldob tekhra. Ai es ase unda gadobdes. Ogesalbebit kalbatonebo da batonebo miresalbebit ses telemaqurebols da radio imedis sendels etershia gadatsema avtografi me Nikolo Sulukidze gakhlavar. Chven dghevandel gadatsemas ase khuia. Erti tbilisuri istoria. Chven dghevandeli gadatsema arezgneba dedakhalaks, magra mezgneba am dedakhalakshi da am khalakshi momxtar istoriebs, romelits qoveltvis gansakutrebuli da mnishnelovani. Ak shemobrzandebian adamianebi, romelits tbilisis surnelit bedniyerdebian da rasakvrelia didi siamaqit minda studiashi movitsio batoni Nikolekishvili. ნიკოლეკიშვილი, თბილისის ყოფილი მერი, საქართველოს პირველი სახელმწიფო მინისტრი, ყოფილი პარლამენტარი. ხელი აქვს მოწერილი საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის აქტზე. ბატონი ნიკო, პირველი რიგში მიხარია, რომ თქვენთან ერთად მიწევს ამ თემაზე საუბარი, ორი პლეხანოველი დავსხევა. ბატონო ნიკო, ეს არის ქალაქი, რომელსაც თავისი კოდექსი ჰქონდა. რო ბიჭი თუ გოგოსთან ერთად მოდიოდა, იმბიც ხმას არ გასცემდნენ. ჩხუბში დანის გამოყენება არ შეიძლებოდა. მორალური ვალდებულებები და მორალური კოდექსი როგორი იყო თქვენი დროის თბილისში? ჩემი აზრით, რაღაც წლების მანძილზე, მეოცე საუკუნის დასაწყისიდან ჩამოყალიბდა რაღაც ასეთი დაუწერელი კანონები, რომელსაც ყველა ემორჩილებოდა. ყველა თაობა, რომელიც მოდიოდა, სწავლობდა უფროსი თაობისგან იმას, თუ როგორ უნდა ეცხოვრა რა ფაქტიურად და რა იყო ეს თბილისი. საერთოდ მე მგონია, აი 19 საუკუნის აი ეს 10-იანი წლების შემდეგ, როდესაც თბილისში შეივსო ქართული მოსახლეობით სოფლებიდან, აი იმათმა შექმნეს ფაქტიურად აი ეს ტრადიციები, რაც თბილისს ახასიათებდა. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ ის დრო, როდესაც ჩამოვიდნენ თქვათ ქუთაისლები, თელაველები, ძალიან ბევრი, აი სომხეთ-საქართველოს ომის შემდეგ დაცარიელდა თბილისი ფაქტიურად და ჩამოვიდა ძალიან ბევრი ახალგაზრდა. სულ ახალგაზრდები იყვნენ 20-25 წლის ბიჭები, რომლებმაც დაიწყეს ძალიან აქტიური მოღვაწეობა ამ ქალაქში და ფაქტიურად თბილისი მათ შექმნეს. ფოტოშურის ახლა ბევრს აპარაკობენ, რომ აი თბილისელი სად არის დაბადებული. მე საერთოდ ვთვლი, რომ თბილისელია ყველა, ვინც თბილისში ცხოვრობს. მაგრამ არიან დიდი თბილისელები, არიან დამსახურებული თბილისელები, არიან საშუალო და ცუდი თბილისელებიც არიან ბევრი, მაგრამ ყველა თბილისელია. რა იქნებოდა მეფე ხოხობზე სანადიროდ რომ არ წასულიყო? ხოხობი გოგირდის წყალში რომ არ ჩავარდნილიყო? ეს ქალაქი რომ არ გაშენებულიყო? რამე იქნებოდა? სხვა და სხვაგან. მაგრამ წავიდა, მოინადირა, გააშენა და გამარჯობა, ჩემო თბილის ქალაქო. 1500 წელია შენს ალაყაფთან მდგავარ. მე ვეტრფი ძლიერ თბილისის ჰავას ნიკო ფიროსმანს და საათნავას.
შენაგიხსნია ბევრი ქარაგმა ქორონიკონის კენტი და ლუწი, მაგრამ არ იცი ჩვენმა ქალაქმა რა სურათები მოქარგა უწინ. აქ მოგართმევს ფიროსმანი მილიონ ვარდს. ხოლოდ აქ დგას ეკლესია, მეჩეთი და სინაგოგა ერთმანეთის გვერდით. ცოცხალი თევზი გინდა? მე თევზე შენი მეზობელია. ბარგი გაქვს გადასაზიდი, მუშა საძებარი არ ყავს. აბანოში გინდა ურიგოთ? მე ქისე შენი მეზობელია. სად არის სხვაგან ასეთი ვარაზი? სად არის ჭაღარა მთაწმინდა? კიდევ ბევრი სადღეგრძელო დაგვრჩა დაულეველი და რუსთაველის პროსპექტზე სიარული. ნუ მომიშალოს ღმერთ. ფოთაშორის გრიგოლ ბაქიძეს უწერია, რომ პაოლო რო ჩამოვიდაო თბილისშიო, მეორე დღეს პირველი თბილისელი გახთაო რა. ისეთი, ესე იგი, ცხოვრებით დაიწყეს ამ ახალგაზრდებმა. ამიტომ მე ვთვლი, რომ ეს ტრადიციები არის მათი ჩამოყალიბებული, აი 20-იანი წლების აიმ თაობის, შემდეგ 30-იანი წლების, შემდეგ 40-50-იანი წლების. ძალიან ბევრი რამე იყო ისეთი, რომელიც უნდა გაგეთვალისწინებინა. უფრო სწორად უნდა შენ სისხლს და ხორცში უნდა ყოფილიყო ქალის პატივისცემა, მეზობლის დახმარება, ქველმოქმედი უნდა ყოფილიყავი აუცილებლად, არა? ეს მე ძალიან მომწონს და მიყვარს გოგლას ნათქვამზე. თბილისელობა ეს პროფესია არის, რა პროფესია სავით არის. მე რეკონდა თბილის ერთის საოცარი თვისება, რომ აი უღირს კაცს განაჩენს გამოუტანდა თავის სიჩუმით. ესე იგი, გამარჯვებას არ ეუნებოდნენ. არ დამავიწყდება ჩემს ქუჩაზე ცხოვრობდა ერთი კაცი, რომელიც არაფერში არ ღებულობდა მონაწილეობას, აი რაღაც შეკრებები იყო, რაღაც ჭირი იყო, ხინი იყო და მამაჩებს კითხე, მეუთხარი კაცო, რა არ მეთქი რა, რატოა რომ ეს აი თქვენ ეს კაცი სულ დადიოდა სულ პაპკი ცილინდრით ძალიან კარგი ჩაცნულ დახურული კაცი და მითხა რომ აი ეს სიტყვა იხმარა, ნაძრახი კაცი არის. რა შეამეთქეს, 37-ში აქვსო დიდი მონაწილეობა მიღებული. გავიდა წლები და როდესაც გარდაიცვალა ეს ადამიანი, ახლა ჩემი ქუჩის ხალხი ალბათ თუ მოისმენენ მიხვდებიან, ვიზეც არის ლაპარაკი, აი მაშინ დავინახე თელი კაგების გენერალიტეტი, რომელიც მოვიდა მის დასაფასებაზე. მოიყვანეს ესე იგი ჯარი, რომელმაც თოფები ისროლა და ასე შემდეგ. ესე იგი, თუ კაცი უღირს საქმეს ჩაიდენდა, მას თვითონ საზოგადოება გარიყავდა. არ ჭირდებოდა ამას არც დადგენილება, არც რაღაცა, ესე იგი, კანონის შემოღება. ეს იყო ჩვეულებრივად ხდებოდა. ამას თვითონ საზოგადოება აკეთებდა და ეს სამწუხაროდ მერე შეიცვალა. მე ახლა რა უკვირდები? ხანდახან ისეთ უღირს ვიღაცას, ისეთ საზოგადოებას ეტყვიან, მე მწხვენია იმის მაგივრად, მაგრამ ну ასე შეიცვალა ბევრი რაღაც ამ ქალაქში და მაგრამ მე მგონია სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანი ალბათ რომ მოყვეთს თქვენმა თაობამ რომ ჩვენ და კიდე უფრო უცროსებმა გაიგონ როგორი იყო ეს ქალაქი. საერთოდ ძალიან ისეთი მოსიყვარულე ქალაქი იყო. ძალიან მხიარული. სიმღერები ისმოდა ანჯრებიდან, ღამე უყარდათ ქუჩაში სიმღერებით სიარული. ძალიან კარგად ღეროდნენ. სუფრები იყო ძირითადად ოჯახებში და ეს გამოღებული ფანჯრებიდან სულ ისმოდა, ეს ყველაფერი ისმოდა, როგორ უკრავდნენ ბავშვები მუსიკალური სკოლიდან დავალებებს, რაღაც გამებს და რაღაც. სულ ესეთი რაღაცა, ესეთი აი თბილი ატმოსფერო იყო, იმიტომ რომ მაინც ეს ოჯახი იყო თბილისელებისთვის მთავარ. ყველაფერი ხდებოდა ეს სახლში. შესაძლოა ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ ჩვენ მეგობართან მისულიყავით ყოველგვარი წინასწარი გაფრთხილების გარე, ხანდახან არც იყვნენ ხოლმე ჩემი მეგობრები, ან მე არ ვიყავი სახლში და მოსულან ჩემთან და დამჯდარან და მოსადილეთ თელი საღამოს განმავლობაში და მე საოცარ რაღაცებს იგონებდი, იცი? მე ხარ და დამავიწყე აი გოფილექტის ბაღში ხდებოდა ძალიან ბევრი რამ.
კოფილექტის ბაღი იყო გამაერთიანებელი თელი თბილისის უბნების. ჩვენ ბავშვობაში როდის გამოჩნდნენ ის ადამიანები, რომლებმაც მერე თბილისის კულტურული ცხოვრება შექმნეს. რა თქმა უნდა, კომპოზიტორები მსახიობები. იცი რა, საერთოდ ახლა მე როდესაც გიზონიშნიანიძემ ჩაატარა ეს პაემანი ვერაზე და ის წიგნი რო წაიკითხო, ესე იგი ფაქტიურად ამ წიგში არის ყველა ის ადამიანი, ვინც იყო თბილისის სახე. ყველა აი დაწყებული პირველ გრიგოლ ორბანიანიდან იწყებს და მეორე აი თითქმის 2000 წლამდე მოდი ასე ვთქვათ ყველა ის ადამიანი არის ზოგი კომპოზიტორია ზოგი პოეტია ზოგი საერთოდ ისე ძალიან დიდი პიროვნები ჩვეულებრივი ზოგი გამწმელი ზოგი ვაჟკაცია და ყველანაირი ხალხია იქ და ვერც კი გაიხსენებ რა ის მაგრამ მე ჩემი ოჯახიდან გამომდინარე, ჩემს ოჯახში ჩემი ძმის მეგობრები იყვნენ ის ძალიან საინტერესო ხალხი, ხო? ნუ ჯერ ეს ერთი ნუ გიაყანჩელი იყო ჩემს. არ უყარდაო ბიძა ჩემსო, ერთხელ თქვით, რატო არ უყარდა? გიაყვებოდა ამას, სხვა შორის გენიალურად გიას, გია იყო გენიალური თბილისელი. უნდა გითხრა, რომ აი კლასიკური თბილისელი იყო. ყველა თვალსაზრისით, აი ხა მის ციგნი გამოვიდა საუბარი ყანჩელთან. რომ წაიკითხო, აი მიხვდები რატო იყო ეს კაცი აი ძალიან მაგარი თბილისელი რა. ჯერ ეს ერთი სახლიდან არ გადავიდა იქ იცხოვრა ბოლომდე, სადაც როდესაც კონდა სახლი. ეხანდა ტასტანოგობის ქუჩაზე. ნებისმიერ დროს ეხა გიას არ უყარდა დალევა. ჩვენთან სულიყო პურმარილი და ეხა იქ იყვნენ ეს შოთა ხარაბაძე, ეს გპ-ის კვარტეტი, შემო ბატონო აკეთეს, ვანიკო მაჭავარიანი, ეს ნუ ყველა მომღერალი, ვინც კი იყო თბილისში, იქ იყო. გია მოვიდოდა, დაждდებოდა სუფრასთან, აუცილებლად მოიტანდა დიდი ჭიქი ჩაის, ღებულობდა მონაწილეობას ყველაფერს, სადღეგრძელოსაც იყოდა, ამბავსაც მოყვებოდა, როგორც ისეთი, მაგრამ დალევით არა. ბეცა ჩემი იყო ძალიან მოქეიფე კაცი და აი ზახოთა კაცო რა ესო რატო არ სწავს რატო არ სწავს ნუ არას თუ არ სწავს რატო მოდის გიაყვებოდა ამას გენიალურად მოკლედ დაათვალისწინებული ყავს რა გია და დაიდგა ხანუმა გია მოვიდა მამაჩემს მოუტანა ბილეთები და უთხარო შენ და შენი ძმებისო და მათი ძოლები დაპატიჟებული ხართ ავიდნენ მოკლედ და მოვიდნენ აღთოვანებული რა ეს ახლა უფროსი თაობა მითუმეტეს ახლა იქ რაც ნახეს საოცრება და მოვიდნენ და რამდენიმე დღის მერე ჩვენთან არის ისევ შეკრება და ჩემ ძმას ეკითხება ბიძა ჩემი ვახტანგირო კაცო ერთიო ეს გია რო არისო შენი მეგობარი აი ეს ჩამოასხით ერთი წუნდა დალიო ესო მაგისი არისო და ჩემაც აღარ უთხრა რომ ტექსტი არის აკაცერეთ ეს კიო მაგის უფ კაი ბიჭი ყვილა მაგიო კიო ეძახოდა მოკლედ ხანუმამ შემარიგა ლეკიშვილებსო რა საერთოდ გია იცი რა როგორი გიას საოცარი მეგობრები ყავდა ყველანაირი მეგობარი ყავდა რა რა თქმა უნდა ეს არაჩვეულებრივი მეგობრობა კომპოზიტორებთან ბიზინასთან ჯანოსთან და სხვებთან კიდევ მერე რაც თავარია თვითონ პლეხანოველებთან საოცარ მაგათ ჰქონდათ შეკრების ადგილი აი ბირჟას რო ეძახიან ტოსონოგეის ქუჩის მოპირდაპირე მხარეს იყო წყლის დასალევი და წყაროს ეძახოდნენ და იქ იკრიბებოდნენ ხოლმე გია მერე როდესაც უკვე აქტიური კომპოზიტორი გახდა აუცილებლად მაინც იქ უნდა მისულიყო არ შეიძლება რო არ მისულიყო და ამ ბიჭებთან რო არ ქონოდა ურთიერთობა იმიტომ რომ ну ეს მისი სისხლი და ხოლმე მერე გიას ჰქონდა ისეთ საოცარი თვისება რომელიც განსაკუთრებით მე დავინახე როცა ის უკვე საზღვარგარეთ ცხოვრობდა მირეკავს ასე 95 წელია თუ 14 და მე მერიაში მუშაობდი მაშინ და მეუნება რომ შენო შეგიძლიაო რომ მე რო გითხრაო რამდენიმე გვარი მითხრა შეგიძლია გამიგო მათ ანგარიშები აქ თუ არა ბანკში. კი მეთქი მეუთხარი და ნუ გაუგე და დაურეკე და მივეცი ეს და არ მითხრა იცი რა რა თუნდოდა თურმე იმიტომ უნდა რომ ეს გვარი მე მიხვდი იმიტომ რომ ეს იყო
მისი გარდაცვლილი მეგობრების ოჯახები. და ამათ ყოველთვე უცხოდა რაღაც თანხას. იცი რა ეს ეხლა ამას ვერავინ ვერ დაგაწალებს რა ეს თუ შენ სულში და გულში არ არის. წაგან ესეთი ფრაზა თქვით რომ ღია ფანჯრებიდან თბილისური მუსიკა ისმოდაო და მუსიკა ყოველთვის თბილისის განუყოფელი ნაწილი იყო და ჩვენთან რასაკვირველია ნამდვილი თბილისური მუსიკა შესრულდება.
დიდი მადლობა ქეთის ამ არაჩვეულებრივი ვერსიისთვის, დიდი მადლობა თეატრალური სკვარტეტს და ბატონ დავით ლონდარიძეს, რომ მეგობრობენ ჩვენთან. გრძელდება ჩვენი გადაცემა და ახლა კიდევ ერთ განსაკუთრებულ თბილისელს, ბატონ გურამ ყალანდაძეს, უნდა მთხოვოს სტუდიაში. ინჟინერ გეოლოგი, ყოფილი პარლამენტარი, უბრალოდ ადამიანი, რომელსაც უსაზღვროდ უყვარს თბილისი. ბატონო გურა, თბილისურ ისტორიებს ვიხსენებთ. აი ხა ყველაზე მეტად, რომ მე ზუსტად გამოხასტავს თბილისის ატმოსფეროს და განწყობას, რომელი ისტორია გახსენდება? მინდა ესე ვთქვა, ჯერ ერთი ყველაფერი იწყება ოჯახიდან. ცხადია. ოჯახი ტრადიცია. შემდეგ სკოლა. არ მინდა ვთქვა, რა სკოლა იყო და რა მასალები იყვნენ. თავისუფლად ხარისხი შეგეძლია ყველასთვის მიგეცა. ვერ დავასახელებ ახლა ისეთი პიროვნები. მარტო ერთი შემიძლია ვაროვარდიაშვილი თქვა, რომელსაც რომ შენიშნა იოსებ ნონეშვილის ნიჭი და ძმები ჭილაძეების ნათელა უშაძის ყველა ჩვენ სკოლაში იყო რაღაცა, წამოიყვანა სახში აცხოვრებდა მას. იოსებ ნონეშვილი და მერე ჩვენი კაპიტალონება გახდა. ეს სკოლა მერე მეგობრები, მერე საზოგადოება. ეხლა ყველაზე ძალიან მახსენდება ერთი რაღაც, ხო, ოჯახები, ხო, სადაც ფაქტურა, სადაც ვიზდებოდით ჩვენ და ჩემ კლასში იყო თენგის კახიძე, ჯანოს ძმა. კლასელები და ჩვენი ჯგუფი კარგად ღეროდა. ძალიან კარგად ღეროდა და ხშირად ვიყავით ხოლმე მაგსახში, ნუ მაყურებლები ვიყავით. ეხლა ვინ იკრიბებოდა ახლა? ტუბიაეშვილი, სერგი დადიოაძე, კოწია ლორთქიმანიძე, ლორთქიას მამა, დატიკოჯანელიძე, კუსავაშაძე, ურთიერთობები იყო ესეთი, რომ აი დაახლოებით 45-40 წლის იყვნენ. ბატონო ტუბი, რა ბძანეთ ბატონო, აი ესეთი მიმართვა იყო რაღაც, ხო ზრდი და ჩვენს უნივერსიტეტი იყო ჩვენსა. ამ ოჯახმა ჩემზე ძალიან დიდი შტაბელად დატოვებდა, რომ ასები იყვნენ ადამიანები, რომლებიც დარდობდნენ იმ ქალაქზე, სადაც ცხოვრობდნენ და ესენი გვასალმებით ჩვენ. მეორე საოცარი ოჯახი იყო საყვარელი ძების ოჯახი. იყო საყვარელის მამისა და დედის ოჯახი. ბატონი დავითის და ნიკოლოზი კარგად იცნობდა იმას და ქალონი თამარის. და ჩემი მეგობრები მარიკა და ცისანა. იყო პატარა იყვნენ. პატარო ოთახში იყო ბედნიერება, სიმღერა, მოფერება, ღინი, ჭირი და აი ეს. მესამე იყო ჩემი ბედნიერება ნანის ოჯახი. აქაც ჯერ მეგობარი იყო ჩემი ნანი და ბოლოს ჩემი ნათესავი გა ისე გაბედნიერდით, რომ დაუნათესავით. ფერე დაუახლოვით და ეს. აი ეს. რა შეეხება თბილისობას, ქალაქელობას, მინდა გითხრა, არ შეიძლება რომ აცდე იმას, რასაც შენი მეგობრები ქმნიდნენ შენთან ერთად. ბატონო გურა, აი ხა მე ვიცი რომ განსაკუთრებულ თბილისელად აღითქვავდით თქვენ გურამასათიანს, პეტრე გრუზინსკის ადამიანებს, რომელსაც თქვენ მოესწარით და ურთიერთობა ჰქონდათ. აი რას ნიშნავდა მათთან ურთიერთობა და რატო თვლიდით რომ ისინი იყვნენ განსაკუთრებული თბილისელები? ახლა მე გეტყვით ერთ რამეს. მე ვცხოვრობდი იქ, სადაც ფილარმონიის დარბაზია. აი ხა ფილარმონია. ზუსტად იმ ადგილას. აი ზუსტად იმ ადგილას ვცხოვრობ. ჩემი ერთ-ერთი ფანჯარა პირდაპირ ვერის ბაღს უყურებდა და სადაც პირველად ვნახემე პეტრე გრუზინსკი. სულ დაფიქრებული. ნუ იქ სკამი იყო, სადაც შალანუცუბიძე, სანტუკელი, ფოცხვერაშვილი კომპოზიტორი და აი ამ მარგალიტებს უსმენდი და უყურებდი ხოლმე. მამაჩებიც იგიჭდა ხოლმე და იქ უსმენდი ეს რას საუბრობდნენ ქვეყნის თბილისის მომავალზე. რაც შემო გურამასათიანს, გურამასათიანის წინვალე ის აქეთი სათავეებიდან, თუ იცით კარგად, ბოლოში აგრო მთელი ეს ცხოვრება ქალაქური, ეს არის თეატრი. ჩვენ ვართ მონაწილეები ამის. ერთ-ერთი მონაწილე ესაც იყო, მეც ვიყავი და ესე იყო. თქვენ ვზანდებოდით ჩემო ნიკო და
ასე იყო ბედნიერება. ერთი გამახსენე ძალიან სასაცილო ამბავი. ელი კაზარიანცის ქვევით იყო სარდაფში რესტორანი. ყაზბეგი. ყაზბეგი და ჩავედით, ეხა სტუდენტები ვართ, რაღაცა ძლივს შევაგროვეთ ფული, დავჯექით და ხუთნი ვარ და გავხდით ათნი კაც. ხო და ეხა ისინი რომ მოვიდნენ, ხო არ დავახტებინებით ფულს და მოკლედ დაგვაკლდა ფული და რომ ვისტუმრებ და სარდიონი იყო ოფიციანტი და რომ შემოვიდა სარდიონ ბიძია მეუთხარი, დაგვაკლდა მეთქი ფული და ხვა მოგიტანდა საათს დაგიტოვებ ხო და აიწია ესე და 4 საათი უკვე თუ დაეწევა შვილო კი ბატონო ხო მოიტანე და რა თქმა უნდა დილით გარბოდით რომ მიგვეტანა ფული რა არის ცი აი მოუყევი რაღაც უბრალო ამბავი ხო დეტალი როგორ უდგებოდნენ ახალგაზრდებს და ენდობოდნენ ერთმანეთს ამ ახალგაზრდების მიმართ აი ეს სიტუაციაში იყო ძალიან მამაშვილური დამოკიდებული იყო თუ უცნობა რაღაც საოცრება არ არის მას გიზავდნენ იცი რა გენდობოდნენ შე მე მაინც იცი როგორი ძალიან იმედი მაქვს რომ რაღაცა გაიხსნას უნდა ფილისმა უნდა გახსნას ეს ურთიერთო როგორც თავის დროზე გახსნეს გახსნა ახალგაზრდა თაობა და არ შეიძლება რომ არ მოხდეს ეს ისევ თქვი და სულაც არნიშნავდა რომ აუცილებლად თბილისში უნდა დაბადებული ხავერო თბილისელი გამხდარიყავს სოაჟერის მიშიკო შენგელიას მიშიკო შენგელია მეხუთე კლასში გადმოვიდა აქ და სუიცა ხსუტიროდა რომ კაცო ისე ქუთაისშიო რიონში ბანაობდი ხიდიდან ხტებოდიო მტრედები მყავდა ზვაკაცები დავტოვე და სულ სულ ამას ყვებოდა და ერთი სუფრა იყო და ის ისტვაზე და კოია გომართელმა დალია თბილისელების საძღეძელო და ამან თქვა რომ კაცო ხო იცი გიждები ეხა მე თბილისეო გავენო ხო იცი თუ ეხა თქვენ მარა მე არა ვარ ეხა მე რა ისეთი თბილისელიო რატო და ქუთაისში ავიდგი ფეხიო და მიშიკოს ფეხი ხო ცალი ჰქონდა არ ჰქონდა და კოია მოთხრა ხო და ეგ ფეხი ხო მოგჭერით ჩვენო კაცო რა იგი აი ეს თემაც კი აი სახუმაროთ იყო რაღაც აი მაგრამ მე მაგალითად აი მაგალითად მიმაჩნია თბილისის და თქვა რომელიღაც სხვა ჩვენი ქალაქის დან წამოსული ადამიანი ოთარ მამფორი ოთარ მამფორი აი ოთარ მამფორი რომელსაც ქუთაისში დაუდგა ძეგლი ქუთაისმა ხო სამი ოთარის ძეგლი დაიდგა ოთარ მამფორია რომელმაც დაწერა პეტახის ცილი ეთიმ გურჯი რალექსები აქ დაწერილი ბეღურებზე და არ გაფრინდები და არ გამო ოთარ მამფორია მერე თბილისმა მიაბარა დიდუბის პანთეონს აი ეს ორგან იყო ეს კაცი საოცრები გიგალოთი ფაინზე ამბობდა ხუარიო შოთა რუსთაველის აფორიზმებიო და არის ოთარ მამფორიზმებიო ეს ოთარის დაიბარა თურმე ვიღაც ეხა დალევარო აიგზალა რა და ყველგან ტარდება კრებები რომ უნდა დაიგმოს ეს სუფრა და რაღაცა და ოთარის დაიბარეს წერალთა კავშირი უცხესო შენ უნდა გამოხვიდე სიტყვითო და უნდა დაგმო ეს ეხა სპეციალურად ოთარის ოთარი მურტყავენ იმიტომ რომ ოთარი ახლა მოკეიფე და რაღაც თამადა და რაღაცა ნუ кайო გამოვა რაც იქნება და გამოდის ეხა და დაიწყო რომ ეს საშინელებაო ბატონო რა არის ეს 200 კაციანი სუფრევი ეს უნდა იგზალოს 300 კაციანი 100 კაციანიც უნდა იგზალოს აი 50-იანიც უნდა იგზა ესენი აქციან და აი ხედავა აი ოთარი ჯურაჯოვი 10 კაციან სუფრას დაჭექი და იქეიფე ბატონმა ნიკომ წეღან გოფილექტის ბაღი ახსენა და აი როგორი ხსენებს ჩვენს რეკონსტრუქციაში გოფილექტის ბაღს ბატონი ნიკო მოდით ერთად ნახოთ ყველას ბედნიერი დღეები აი ამ ბაღში მაქ გატარებული ასე 11-12 წლის ვიყავი შემოვედით მე და ჩემი ძმა და აი ამ სკამზე უბრალოდ ამ ადგილზე უფრო დიდი სკამი იდგა ზის 6 ადამიანი ეს იყო რეზო ლაღიძე თუხა კერესელიძე გუგული თორაძე გუგული ყიფიანი აი ქაურობის დირექტორი
და მე არ ვიცნობდი ამას. შემაძლო მითხარო აი ეს იცი ვინ არის? ეს არის ვინც თბილისო დაწერა. Ну, გადავირიე რომ დავინახე ეს კაცი. ეს არის ვინც ქეთო და კოტეს მუსიკა დაწერა. დავიწყე აქ სიარული ხშირად, იმიტომ რომ მამათ აქ რაღაცა შეკრების ადგილი ჰქონდათ. იკრიბებოდა ყოველ შაბათს, იმიტომ რომ იყო ფილარმონიაში რაღაც სამხატრო საბჭო, იმ სამხატრო საბჭოს შემდეგ აქ დაждდებოდნენ ცოტა ხანი და მერე მოდიოდნენ აი აქ იყო რესტორანი და ამ რესტორანში აგზელებდნენ ერთად ყოფნას. ერთხელაც მოვედი და დავინახე რომ რაღაც ახალი შემადგენლობაა, ვინ არის ეს არის ბიძინა კვერნაძე და გია ყანჩელი, რომელიც ჩემი ოჯახის ძალიან ახლობლები იყვნენ, ძალიან გამიხარდა. მე როდესაც მათ ხვდებოდი, ისინი ძალიან მეფერებოდნენ, აბა როგორ ახარ, რაშები, შენ არ უკრავ, მაშინ დავდიოდი მუსიკაზე და ნუ ეს ხალხი ჩემთვის იყო რაღაც საოცარი ადამიანები და მართლა საუკუნის ხალხი არიან სულყველა. გია ყანჩელი ყვებოდა რომ აი ამ ჯგუფს ჰქონდა რაღაც ტრადიცია, რომ ახალგაზრდა კომპოზიტორი რომ მიეღოთ თავის ეგრეთ წოდებულ გუნდში, მას უნდა გადაეხადა პურმარილი და ამ პურმარილის დამთავრების შემდეგ უნდა შეესვა 075-იანი ღვინიც სულ მოუთქმელად. Ну, ბიძინა კვერნაძემ პირველივე შეხვედრაზე ეს შეასრულა და მიიღეს. ეხა დადგა გიას რიგი. გია ყובה რომ ნუ ეხა გია არ იყო, არ უყარდა დალევა და ესეთი რაღაცები და ნუ პირველ შეხვედრაზე ვერ შეასრულა, ვერ შესვა ეს დოზა. არ ჩაუთვალეს, რა თქმა უნდა, ეს ფორმალი მეორეთაც ვერ შესვა და მესამეჯერ როგორც იქნა გამოიმარჯვა და მიიღეს ამ რაზში, მაგრამ გიამ თქვა რომ გასში კი მიიღეს, მაგრამ ერთი კვირა სახლი და ვერ გამოდიოდი ისეთ მდგომარეობაში ვიყავიო. საერთოდ ეს ადგილი იყო საოცარი ადგილი, ეს იყო კონცერტების, შეხვედრების ადგილი, ისეთი რაღაცები ხდებოდა, რომ მე არ ვიცი, ესე იგი ვასო გოძიაშვილი, როდესაც იწყებდა აქ სიმღერას, ჩვენ შევდიოდით შიგნით, რომ ის ერთადერთი სიმღერა მოგვესმინა და ეს იყო ლექსი, რომელსაც ის ამბობდა, რად მიყვარხარ და შემდეგ აგავეგობა უკრავდა შესანიშნავ სიმღერას, რომელსაც ვასო მღეროდა, რომ გულის ვარდი მხოლოდ შენ ახარ და ბოლოს ასე ამთავრებდა, რომ რად მიყვარხარ. ბემურაზე ვიყო თუ ვიცოდე და დაირტყავდა ლოყაში ხელს და თელი ხალხი აღტაცებული უსმენდა ამას და მარტო ამის საყურებლად შედიოდა თელი ეს ბიჭები, ვინც აქ გარშემო ცხოვრობდით და ბედნიერება იყო საერთოდ. სამწუხაროდ მერე დაიწვა ის საკონცერტო დარბაზი და შეწყდა ის ცხოვრება, რომელიც აქ ყოველდღიურად მიმდინარეობდა. თბილისი სიმღერის გარეშე არ გამოდის და ახლა ჩვენს მეგობრებს შვიდ კაცას უნდა ვთხოვოთ სცენაზე. თბილისური სახელწოდებით ასე ქვია ამ სიმღერას ზამთარი მოდის. ზამთარი მოდის თოვლითან, მოუცხენია თოვლი, შარშან რომ თოვლი მოვიდა, ერთად გვათოდა ოილეს. ნე დავიეხა სადახარ, ჩემო პატარა თოვლია, მოვიდა ერთად გათოს ზეცა. ნე დავიეხა სანახა, შემო პატარა თოვლია, მოდი და ერთად ვიმალე. ke
ბავშვით მინ დამაჯეროდეს გული თავისას მოითხო სული სულ დამაღეროდეს ნე დავიეხლა სადახარ ჩემო პატარა თომია მოვიდა ერთად ვიმღერო სიღო არუს რაც უთო თქვენ საუბრობთ ოჯახებზე და ერთ-ერთი ოჯახი სადაც ყოველთვის თავყრილობა იყო თბილისელი ბიჭების იყო გიგა ლორთქიფანიძის ოჯახი და ბატონ გიგას ქალიშვილს ქალბატონ ნანა ლორთქიფანიძეს თოსტიაში კინოსა და თეატრის მსახიობი მაყურებელმა პირველად კინომსახიობთა თეატრში იხილა. შემდეგ იყო რუსთაველის თეატრი, ბევრი როლი კინოში და ტელესერიალებში. პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან, როცა ბატონ გიგა მიყვებოდა ხოლმე იმ პერიოდის თბილისის ისტორიებს, სულ მქონდა განცდა რომ რაღაცა კინოსცენარს მიყვებოდა, იმიტომ რომ დაუჯერებელი იყო შავი პურით და ერთი დოქი ღვინით გაეთენებინა და ექებებიფათ მართლა. აი თქვენ თუ მოესწარით ამ შეკრებებს და რა ემოცია გაქვთ იმ პერიოდის თბილისის? მოგესალმებით პირველ რიგში. კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენს გადაცემაში ვარ პირველად და მინდა აღნიშნო რომ მართლა გამორჩეული გადაცემაა რომელსაც ყო არ ვაცდენ ყოველთვის უყურებთ და კიდევ თან ბედნიერი ვარ რომ აი ესეთ ადამიანებთან მომიწია დღეს შეხვედრა და მათთან ერთად გაზიარება ამ ფენების მოვესწარით ნიკოლოს მოვესწარი ძალიან საინტერესო ადამიანების შეკრებას აი რომელი ერთიდან დავიწყო ისიც კი არ ვიცი იყო გიგასთვის ცალკე დაუშვათ თეატრალური სფერო სადაც ყავდა მეგობრები და კიდე იყვნენ მისი ბავშვობის მეგობრები უბნისაც რა ვიცი ნუ სკოლის მოსკოვის სტუდენტობის და კიდევ აი ესეთი ძალიან პატარობიდან მართლა ერთად გაზრდილები და ნუ ამ ადამიანების სტუმრობა ჩვენ სახლში ეს იცი რა ხანდახან არის ხომ რა არის სუ кейფზე და ძველ кейფებზე რო ლაპარაკობ და ძველ თამადობებზე ლაპარაკობ ეს კარგავდა თამადობას ხო რა თქმა უნდა мама კარგავდა თამადობას კარგავდა და თან კიდე იცით რა ეს შეკრებები არასდროს არ იყო ჭამასმისთვის თრობისთვის აი იუმორი თქვათ გიგა და ნოდარ ტუმბაძე ხო ეს არის რაღაც აი ციგნი გამოიცება კი გამოიცება მე იცი რა სულ მინდა ხოლმე რომ რაღაც ანეკდოტების დონემდე დავიდა უკვე მათი ეს იუმორი და ის გამონათქვამები და ის ისტორიები რაც მათ შორის ხდებოდა რესტორანი თბილისიდან გამოვიდნენ გიგა და ნოდარი ნასვამები და შეხვდა გიგას ვიღაც ნაცნობი და გააბა ლაპარაკი წვიმა თავს ხმა საშინელი და გააბა ლაპარაკი ნოდარი არიცნობდა ამ კაცის ეკარგა და ცოტა მოშორებით იდგა და ითფინა ნოდარმა და ბოლოს უთხრა გიგა ლორთქიფანიძე სანამ ყლორტი არა მოგივა მაგ ფეხზე არ წამოხვალ ეხლა სახლშიო და მეორე ისტორია იყო კიდე ასევე ნოდართან ერთად ესეც ფეხთან დაკავშირებულია
კომკავშირის ხეივანს ეძახდნენ მაშინ. ეხლა არ ვიცი რა ქვია სიმართლე გითხრათ. ქართლის დედა სადაც დგას? ხო, აი სადღაც რესტორანი იყო, სადაც მოკლედ იქეიფეს დალიეს და ხოცე ნასომი კაცი ვეღარ წონას რო ვეღარ გძნობდა მსუბუქად რო ხარ გიგა მაიჩემა თურმე რო ესე მოკლე გზით წავიდეთო და საშინელი ის იყო თურმე რაღაცა თავდაღმართი რაღაცა ბევრი დაგორებული მოდიან თურმე მოდიან და გიგა მიდის წინდა ნოდარ ბიჭო რა შვებიო ეძახდა გიგა და შერა გიჭირს ბიძია ეს ბილიკი საცალფეხოალ მე ვიკითხო თორე ну а это Гоги Кавтарадзе гаушия турме булгарецი სპექტაკლის დასადგმელად გეუბნებ რომ არ ვიცი რანაირია ეს ბულგარულიო და შე რო რუსულად ლაპარაკობ მაგია ბულგარული ძალიან დიდი სუფრაი შლებოდა ხომ იმიტომ რომ ყველანი ესენი мамას და დედას მეგუბრები თავიანთი ცოლებით აუცილებლად თავიანთი ცოლებით მოდიოდნენ ხოლმე და კი გამოდიოდა 1.63-მდე ну вот сейчас этот саюбилео დაბადების დღესთან რამე სიხდიდა და მართლა იყო ზეიმი მე არასდროს არ მახსოვს რომ мамаш ჩვენთვის გვიან დაუშვათ როცა უკვე რაღაცა სტუმრები გვიანობამდე იყვნენ ხოლმე რომ ეთქვას რომ წადით და დაწექით და მოვეცილებინეთ იმიტომ რომ უნდოდა რომ ჩვენ ყველაფერი ამისთვის უნივერსიტეტია გვეყურებინა გვესწავლა. იცი რა არის მნიშვნელოვანი? ბოლომდე გაგრძელდა ეს ურთიერთობა. მე მახსოვს, როცა ქალბატონი ქეთინო ძალიან ცუდად იყო და კლინიკაში მკურნალობდა, რა ცუდად იყო გიგას სახლში და უკვე აღარ შეეძლო გამოსვლა სახლიდან და ოთარ მეღვინე თუ ხუძესმა მითხრა რომ მოდიო ეხლა აი ეს გადავაბათო ხელებიო, დავსვათო გიგაო და წავიყვანოთო ხელში აყვანილიო. აი ეს დამოკიდებული ეს აზრი რო გიჩნდება რომ შენ მეგობრისთვის ეს გააკეთო 80 წლის ასაკში, ეს არის მარადიული სიყვარული და მე კი და აი ზუსტად იმ პერიოდში როცა დედა ესე მძიმედ იყო და თურქეთში იყო, აი დღე არისო რომ ოთარი არ მოსულიყო გიგასთან. რა ვიცი, აი ისეთ ადამიანებს მოვესწარი. ყველა როგორი ნიჭიერი, როგორ ცეკვავდნენ, როგორ მღეროდნენ, როგორი იყო მეგობრები. იყო ყველგან. ხა თემიკო ჩირგაძის თამადობა კი ეს არისო ეს სპექტაკლი იყო პრემიერები იმპრო კომედია დელარტეს ეძახდა ამიტომ ამბობდა ალბათ ფარაჯანოს რო კითხავდი რომ აერობნება ხარო ამბობდა რომ არც სომეხს არც ქართველს თბილისელი ჩირგაძეზე მინდა მოყერო თბილისს ხობა რო აღვადგინეთ სამ ადამიანს მივანიჭეთ საპატიო ხოლმე ძალიან ბევრს ანიჭებენ და ეს იყო ნანი ბრეგვაძე ჩირგაძე და მურვა ლებანიძე. წინა ღამეს ურეკავ და ვეონები რომ ესე ესე ამეთქი და ხვალ უნდა მოხვიდე თბილისობის ღონისძიებაზე. რას ლაპარაკობ ჩემ ცხოვრებაში არ ყოფილვარ არ პარაძე არც ისე თემიკო მეუნება. მე ვერ მოვალო არ გეწინოსო. როგორ არ მოვა რომ მოკლედ არ უნდა მოსვლა და მეოთხარი თბილისის საპატიო მოქალაქეობა მოგანიჭეთ და უნდა მოხვიდე და წაიღო და გადმოგცეთ მეთქი კაცო რა არის ეს ეს ну моклет гачерда рагаз ну карки მოვიდა და რას მეუნება ისე ახა იგივე თბილისთან დამოკიდებულა რუსულად მითხეს знаешь цели ночи я не спал денат и мок ახლა მე პურმარილია და ახლა პურმარილზე არის ყველა რა შევარნაძე მეუღლი და ასე შემდეგ რა და ჩირგაძე თამადად გამწესდა და су фикроф ეხა როგორ ადღეგზელებს ეხა ეს შევარ მაინტერესებს ეხა დასი ნუ მაიმუნობს რაღაცებს ესე იგი საოცარ რაღაცებს ამბობს და ეხა მოვიდა დრო რომ უნდა თქვას და დაიწყო გენიალურად გამოვიდა მდგომარეობიდან რა ეხა საერთოდ ასეა ხოლმე რა თანამდებობის პირს თან პირველ პირს ნუ ისე ადღეგზელებდნენ ხოლმე რო შეგს თვითონ წვენოდა მე ისაც ადღეგზელებდნენ და კე დაიწყო რა ბატონო ედუარდ მეო რუსეთში უშაობდიო სამედიცინო სფეროშიო და მერე მოხდა ისეო რომ საქართველოში გაუჭირდაო ქართულ პარაზიტოლოგიასო ეგ პარაზიტოლოგიის ინსტიტუტის დირექტორი და ჩამოვედიო დაიწყე მათ მუშაობა და გადავარჩინე ქართული პარაზიტოლოგია მერე ელდარმა მითხრაო რომ ძალიან გვიჭირსო ამ ქართულ კინოში და იქნებ რაღაცა გვიშველო და ჩამოვედი ვითამაშე ერთი როლი მეორე და გადავარჩინე ქართული ეხლა ვატყობ თქვენო თავრობაში ძალიან გიჭირთო და
თანახმა ვარ, თუ გინდათ მოვალ და გადაგირჩეთ თავრო. არ შეიძლება ბიძინა კვერნაძე არ ვახსენოთ ბატონ გიგასთან ურთიერთობას, გასაოცარი იუმორი ჰქონდა ბატონ ბიძინას, ხო? მე რო ჩაულიდი კვერცე, მე მეუბნებდა ხიმშისკიდან მოდი ხა? აჯაში ვიდეოებით და ის უნდა წავიდეს მეთქი ვეთფრენი და წავიდეთ მეთქი ვებტრენით, ეხა რო არ დავიღალოთ, ეხა თქვენ ყანჩელი მოდის ეგ და კიდე ვიღაცები და რა სამო კაცო, მაგით მე ვერ წამო, რატომ მეთქი და ეგა მიკერ გაბრიელის პროვიზიონკარი, როცა უნდა ხელს გაუჭირს. ნანა, აი ძირითადად ეხა თქვენს იხსენებთ მშობლების თაობის ისტორიებს. როგორ გაგრძელდა მერე თქვენ თაობაში ეს ურთიერთობები? საბედნიეროდ გაგრძელდა, ეს ტრადიციები გაგრძელდა უკვე ჩემ თაობაში და მე მგონი რაღაცა ბოლო თაობა ვართ, სადაც ჯერ კიდევ ასეთი, ხა მე საბედნიეროდ რაღაცა წრე შემექნა გარშემო ისეთი, სადაც ჩემი მეგობარი ბიჭებიც, გოგოებიც ძალიან კარგად მღეროდნენ. დღემდე ვაგრძელებთ, როგორც შეგვიძლია. Ну, რა თქმა უნდა, ისე ვერა, მაგრამ მაქსიმალურად ვაგრძელებ და ბედნიერი ვარ, რომ გარშემო ყავს მეც ძალიან ნიჭიერი, ძალიან კარგი ადამიანები. მართალია ცოტა შემოგვაკლდა ჩვენ წრეშიც ეს ადამიანები, მაგრამ შეძლებს დაგვარათ რაღაცას, ქვია რომ ფაფხურობთ იმათან შედარებით. აი ერთ-ერთი ასეთი თბილისური სურნელის დამყენებელი კოია გომართელი ახსენეთ წეღან და სწორედ კოია ბატონი კოიას ვაჟი დათო გომართელი გვერდება მარადიული ქალაქიდან. ახლა ჩვენ და მოვიკითხავთ და მოგესალმებით დათო. კარგია, მოგესალმებით მარადიული ქალაქი რომიდან. მოგესალმებით ჩვენ სტუმრებს, რომლებიც არიან სტუდიაში. ჩემთვის უძირფასესი და საოცარი ხალხი, რომელიც ძალიან მიყვარს და ერთი სურვილი მეკნებოდა რომ თქვენთან ერთად ვიზარეხო ახლა მაგ სტუდიაში. რა შეიძლება ითქვას, თბილისზე ძალიან ბევრი ისტორია არსებობს და ძალიან ბევრი ადამიანები ცხოვრობენ, რომლებიც ქმნიდნენ მთელ აი ამ უძირფასეს ძივებს იმ ისტორიისა, რომელსაც თბილისს ახსოვს. და ახლა მათი ჩამოსვლა ცოტა შორს წაგვიყვანს. მაგრამ მე როგორც ვიცი, შეიძლება თქვა მოყვე რაღაც ისტორია, რომელიც მე მახსენდება ჩემი ცხოვრებიდან და ეს არის ისტორია ჩემს მეგობრებთან ერთად. ვიყავი ერთ-ერთ სუფრაზე და ვთქვი რომ წამოიქნებ მეუთხარი ჩემს შეყვარებულს, უმღეროთ მეთქი დღესღამე და მე კაკი რამიშვილი და ჩემი საოცარი მეგობარი გიაკობახიძე, რომელიც უკვე დღეს ჩვენთან ერთად აღარ არის. დავიდეთ რა კაცო რაზეა საუბარიო და ვიმღეროთ და მე ვთქარ ფანჯრებთან უნდა ვიმღეროთ აუცილებლად, რომ ამ გოგოს იქნებ რამენაირად თავი მოვაწონო. ვიყავი საოცარი შეყვარებული და ეს გოგო ცხოვრობდა დაწმინდაზე. წავედით ბიჭებთან ერთად და მივახლოდით რა თქმა უნდა აივანს. საბედნიეროდ ეს გოგო მეორე სართულზე ცხოვრობდა და დავიწყეთ საოცარი სიმღერა. საოცარი სიმღერა ისე რომ აი ვერც ვიხსენებ ესე რომ უდის მიმღერე ესე გემრიელად და კარგად, იმიტომ რომ თქვა ძალიან მონდომებული იყო ბიჭებზე და მე რა თქმა უნდა თავისთავად. მაგრამ გადის რაღაც პერიოდი და არაფერი ასე თქვა რეაქცია არ არის, არავინ არ ეყურება აივნიდან, არც ფანჯრის ასე თქვა გაღება არის, არც ფარდის რაღაცა გაწევა რომ იგზნო რომ თქვა ვიღაცა გისმეს ან რაღაცა ხდება. გაგძელდა მოკლედ ეს სიმღერა ერთი ნახევარი საათი ამჩერდებით და ჩვენ შევედით ეს ხში რაღაცა უცბად ხმა ისმის ბოლო სართულიდან. დათო, შენ ახარ? ვა, მეთქი ვინ ვიყვირის კაცო, ვინ იმაშო ეს მეორე სართულიდან ნამდვილს არ. ო, მე ვთქვა, დათო, გომართელი შენ, კაკი შენ ახარ, ბიჭებო? ასე და თურმე ჩვენი ერთ-ერთი მეგობარი ძმაკაცი, დათო მაღრაძე, K-Fox. ზემო და სა ბოლო სართულზე სტუმრად არის და ერთი ნახევარი საათი ესმის кайხ გალობა ხმა ქალაქური სიმღერებს ახს და იფიქრა ვინ არის და მე ეთხობა ვიცნოს უყველა და რა შევითო მე ოთხარი აი ესე შეყვარებულს უყურები. გიმარა თუ არ გამოდის ეს შეყვარებული გალები მაგას თავი და ჩვენთან ამოდით და გავაგრძელოთ кайფიო. რა თქმა უნდა ჩვენ დავსახსით ამ წინადადებას, სამივე ავედით ამ საოცარ ოჯახში და დათოსთან ერთად მასპინძლებთან და სტუმრებთან ერთად ვიცივნენ იმ ოჯახში გავაგრძელეთ მაგარი ქალაქური საღამო და ქალაქური кайფი. ჩემო კარგებო, რა თქმა უნდა ისტორიები ძალიან ბევრია თქვენ ცხოვრებაში, ჩემ ცხოვრებაში ძალიან ბევრი შეიძლება
ვილაპარაკოთ და მინდა გითხრათ, რომ ძალიან მენატრება ჩემი თბილისი, ძალიან მენატრება თქვენს უყველა, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და გული მწყდება, რომ თქვენთან ერთად ერთ ლამაზ ქარაქულ სიმღერას ველვასურვით ახლა მან. ჩვენ ახლა არ შეიძლება ვისაუბროთ თბილისზე და არ ვახსენოთ სერგო ფარაჯანოვი, რომელსაც ეხება მაია მაისურაძის ეპიზოდი და გავიხსენოთ სერგო მაგარია თბილისელი გენიოსი. სოლოლაკი, კოტე მესხის ქუჩა, ღამის 2 საათი, უჩვეულო სანახაობა. სახელდახელო ჩეჩეთს გრძელმა გიტას მთელი ქუჩა უძის და იმპროვიზირებული სიმღერებით და საზღაგრძელობით სტუმარს აწონებს თავს. მარჩელო მასტროიანი დღეს მათი სახელგანთქმული მეზობლის სერგო ფარაჯანოვის სტუმარია და მასპინძლებზე არანაკლებ ახტაცებული და ბედნიერია. პოლიტიკურ თავშესაფარს ვითხოვ, ვრჩებისაც ცხოვრობდა თბილისში, ასე მხოლოდ იტალიაში მხვდებიან. გაკვირვებულია მარჩელო და დილისკენ ბინდბუნჩი მიმქრა მთვარის შუქზე მასპინძელ რეჟისორთან ერთად ფეხით მიუყვება სოლოლაკის ვიწრო ქუჩას. უცე ფარაჯანოვმა ძველი აგურის სახლის პირველი სართულის ფანჯარას მიუკაკუნა. ცოტა ხანში ფანჯარა გაიღო და ნამძინარევით მის სახოვებიანი თავი გამოჩნდა. ქორწინება იტალიურად შუშანას ცხოვრების აზრია. სწრაფად გადაუჩურჩოლა მასტროიანის და ქალს ხმამაღლა მიმართა. ხომ დაგვირდი, ერთი ღამით თვით მარჩელო მასტროიანის მოგიყვანთქო. ისიც იყო ქალს უნდა შეეკურთხებინა დაუპატიჟებელი სტუმრისთვის, რომლის უცნაურობები მისთვის უცხო სულაც არ იყო და პირდაღებულ სიტყვა გაუწყდა. ნამდვილია, მხოლოდ ეს ამოთქვა. მისი სახლის წინ აკაციის ხესთან თერც პლაშიანი მამაკაცი იდგა და ეს მამაკაცი ნამდვილად მარჩელო მასტროიანი იყო. გათენდა, დაღამდა, გავიდა დღეები. მთელი ცხოვრებას და ის ხე, სოლოლაკის ერთი ძველი სახლის ფანჯრებთან რომ შრიალებდა, ერთ მარტოხელა ქალს სული უცნაურ დღეს აგონებდა, როცა მისმა უცნაურმა მეზობელმა აუხდენელი ოცნება აუხდინა. იმ ღამეს ოინის ავტორი ხმამაღლა ხარხარებდა და სიცილისგან ცრემლების ცვიოდა თვალებიდან. სხვა დროს კი იმავე ქუჩაზე ბევრს დაამახსოვრდა მარტოხელა, ჩაფიქრებული კინორეჟისორი. მისი ვიწრო ბინა ანტიკვარებით, ნახატებით, ფოტოებით, ძველი-ძველი ნახევრად გატეხილი ქოთნებით გადაჭედილი. ნაწილი იმ ბროწეული სფერი კოლაჟისა, რომელსაც სერგო ფარაჯანოვი ჰქვია. დარჩა ფოტოკადრი, ცასა და მიწას შორის გაჩერებული წამი. მერე ძეგლი, ცაში აფრენილი კაცი, გამომეტყველება ბავშვური ახტაცებული. ეს სერგო ფარაჯანოვია, არაჩვეულებრივი, ეპატაჟური, ექსტრავაგანტური, დიდი რეჟისორი. ადამიანი, რომელმაც საყვარელ ქალაქს უხვად გადმოაფრქვია ნიჭი, სილამაზე, ფანტაზია, გრძნობები. ის ძველი თბილისის ცოცხალთა სამუდამო პერფორმანსად დარჩა. მოდით ახლა მოусმინოთ კიდევ ერთ მუსიკალურ ნომერს როიალთან ქეთი გაბისიანი და ჩვენი მეგობრები სანდრო კობახიძე, საბა კემულარია და აჩიკო ბერიძე შემოვიდნენ. ალუბლის ხერო შემოხდა გუში და მოკრძალებით თავი დახარა. აშერია დადა გაზაფხული რო მე და შენასე შემოგ
როს ახსენებენ აუცილებლად ერთ-ერთი პირველი განსაკუთრებული საზოგადოებაშიც, ქუჩაშიც, ბირჟაზეც და ყველგან დოდო აბაშიძე ასოცირდება და ახლა ჩვენ სტუდიაში ზაზა აბაშიძე. აბაშიძე, ისტორიკოსი, საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის ყოფილი დირექტორი, საეკლესიო საენციკლოპედიო ცენტრის გამგეობის თავმჯდომარე. ამჟამად ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ მოგზავნით ჩვენთან სტუმრად ბატონ ზაზა და დოდო აბაშიძე, რომელიც მართლა აი ერთი დიდი სკივრია ისტორიების, საიდანაც ამოდის და ამოდის ახალ-ახალი ისტორია. ამას წინათ მომიყვნენ თურმე ზაფხულში, აგვისტოში ქეიფობენ ვაჟა-ფშაველაზე. და ცხელა იწვის ყველაფერი და დოდო გასულა აივანზე. და ხედავს, რომ ქუჩის იგით ვიღაცა დგას აივანზე და გააღე კარები, გააღე გავანიაო თორფი. აი, როგორი იყო თქვენ მამასთან ერთად სუფრასთან ან ქუჩაში ან ჩხუბის დროს? ძალიან ბევრ საინტერესო ისტორიებს ყვებიან, მაგალითად როცა ჩხუბობდაო ვერაზე დოდო, ერთხელ გამოიარა მისმა პედაგოგმაო თეატრალური ინსტიტუტიდანო და უცბად გაჩერდაო, დაელო და როგორ ამასობაში ურტყამენ, ურტყამენ და როგორ გაიარა მერე და არტყა და პროექტორმა თავაზე. ილია თავაზე. კი, მე ხალ ჩხუბში დოდო არ მინახავს, იმიტომ რომ ის რო ჩხუბობდა, მე ჯერ დაბადებული არ ვიყავდი. Ну, супрастан კი. საინტერესო იყო საერთოდ იმ პერიოდის მისი პლეიადის, მისი თაობის ხალხის მოსმენა ყოველთვის ძალიან საინტერესო იყო. ახლა ამაზე ბატონმა ნიკომა ცილაპარაკა, ბატონმა გურამა ცილაპარაკა, იმიტომ რომ ეს რაღაცა სულ სხვა თაობა იყო, სულ სხვა ცოდნით, იმიტომ რომ супрастан ძალიან ძნელი უცოდნერი კაცი სატანა მithumetes თამადა. ხო, ის უნდა იყოს აი ეს არიციან დღეს. რომელიც უნდა იყოს საოცრად განათლებული ადამიანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ საკითხზე უნდა ილაპარაკოს, ძალიან ბევრ რაღაცას უნდა შეეხოს. არა მარტო ხო, აი ციხა წილოს დაგიმარჯოს, დაცალე და ამიტომ მე მქონდა საშუალება, რომ აი მართლა ძალიან განათლებული ადამიანების თავყრილობა ქეიფისთვის მედევნებინა თვალი და აი ახლა აქ ჩირგო ახსენეს და გიგალორთკიფანიზე. ცხადია რომ გაუკვირდებოდა ყველას მათი მოსმენა. გაუკვირდებოდა ყველას მათი მოსმენა. თქვენ ახლა ჩირგოს და იმ ისკუსტვო კინოს რედაქტორზე ბრძანებდით. მე გარადან ვისმენდი ამას. კიდევ ერთი იმ დღეს რაც მოხდა. მე გილოცავთო თქვენ და დაასახელა დაბადების თარიღი, კომისარჟევსკეს დაბადების დღე არის. ეს იმაც არის, რომ იმ დღეს არის დაბადების დღე. ჩირგო ცხადია იცოდა ეს ყველაფერი, ან წინასწარ მოემზადა, მაგრამ კომისარჟევსკეს დღეს ვინ არის, კაცმა არ იცის და ამიტომ ლაპარაკობ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ადამიანის განათლებას, მის ცოდნას კულტურის სფეროში, ისეთი ადამიანები პროგრამებს მართლა კასებზე, იმას აინშტეინზე ცოდნენ ციგნი, ცოდნენ ციგნის კადრი, კითხულობდნენ და ბევრი რამ აინტერესებდათ და აქენა გამომდინარე ეს ყველაფერი სუფრასთან შემდეგ გადმოქონდა. ნახა ნანა აქ არის და ნანამაც არისოდა ეს ბოლოს, რომ ავათი იყო, ინსულტი ჰქონდა და სამი წელიწადი ისვა მიჯაჭული იყო ამ
ლოგინს და წევს არაფერს არაკეთებს, სხვადასხვა იდეები მოსდიოდა და იმედი ხომ ჰქონდა სულ რომ გამოჯამწელდება და სამართლოში იმაზე აიჩემა რომ მე თბილისში აღარ ვიცხოვრებო. ბათუმში უნდა წავიდე საცხოვრებლად და იქ უნდა დავდგა ლილი იოსელიას უნდა დავადგმევინო სპექტაკლებიო და იქ უნდა ვითამაშოო. და თანო პარალელურადო ვიქნებიო აჭარის თეატრალური საზოგადოების თავმჯდომარეო. ნუ ერთხელ თქვა ორჯერ, ეხლა ხოიც ამ დროს ავანტყოფისთვის უკვე რაღაც. ერთხელ თქვა ორჯერ, სამჯერ თქვა და ვიღაცა მუთხრა რომ დოდო, ის თავმჯდომარე ხარ ეხლა თეატრალური საზოგადოებისო. ფეხი არ მუშაობსო, შენიო და სავარძელში ზიხარო და არ მოეწონა ეს გაჩერდა რაღაც, დაიბოღმა და ორი დღე ხმა არ მოუვია და მესამე დღეს თქვა კვედალოს შილშილებო გიგას უარა ფეხი და საქართველოს თეატრალური საზოგადოების თავმჯდომარეა. რა მოხდება მე რო აჭარაში ვიყო. ძეგლი რომელიც დგას თბილისში და ზუსტად იმ ადგილას სადაც მათი თავშეხვე სადგი. როგორი ისტორია იყო. დილით ჩამოვდივარ, მერი ვარ ქალაქის და დავხვდა ლორთქია, გურამ ლორთქიბანიძე და მითხა რომ წავე, ხ მოდიო რა იქნებ მერაბთან წავიდეთ ბერძენიშვილთან რაღაც უნდა გაჩვენო და მივედით და მერაბს გააკეთებული აქვს ნუ ძალიან მომეწონა ისეთ რომ მეტიოს და ნახა ძალიან მაგარია მაგარი გააკეთებულია და იქნებო დავდგათ კი მეთქი მეუთხარი და იქვე წამოვედით ჩვენ და მივედით იმ ადგილზე სადაც მე მართლა დაიწყე ეგრე იქ იდგა ჯიხური და მე უთხარი რომ ეს ჯიხური ჩი პინდაპირ თქვა მერაბმა რომ აი აქ იქნება კარგი და ეს ჯიხური გადაიღეთ მეთქი. მაგრამ იქი იდგა ხოლმე. იქი იდგა ხოლმე. იქ იყო თელის კომპლიკა ისინი აკა ბეძენი შულები და ეს ჯიხური იდგა იქ. ხო. წაიღეთ მეთქი ეს მოაშორეთ ეს ჯიხური. წაიღეს ეს ჯიხური სადღაც და მე მოვედი სამი დღით ადრე რომ უნდა გავხსნათ ეხა ეს ძეგლი და ხედა ეს ჯიხური გადაუდგიათ ხა აქ ძეგლი უკვე გამზადებულია ყველაფერი ცოტა გვერდით გაუდგათ ეს 3 მეტრი თითქმის მე ვთქვი რა არის ეს კაცო მოაშორეთ მეთქი გითხარით და ვისია მეთქი და ლორთქიასი არისო ხო და აიღეთ მეთქი ხა ეს ჯიხური და დაუდგით სახლის წინ იქ პირდაპირ მოპირდაპირ ხარეს ხოროვდა ხო ბაღის აიღეს ხა ეს ჯიხური და პირდაპირ დაუდგეს წინ ნუ მე ვთქარი მე დავავალეთ არო რაღაცა შეურჩიოთ ხა ლორთქიას ხო არ დავტოვებდით ასე და გავიდა რამდენიმე ხანი გავხსენით ეს ძეგლი ძალიან კარგად ყველაფერი და დგევარ კაცო ერთი ძალიან მაგარი კაცი გარდაიცვალა თბილისელი იქ დგევარ და ამ დროს ხედავ ივიკო საყვარელიძე და ლორთქია მოდიან და ლორთქია გაჩერდა და ივიკო მოვიდა ლორთქიამ გავამაგზავნაო რა რო ის ჯიხურიო იქნები უკანე დავაბრუნე. რას აპარაკო? მე ვთქვი რა, ხო დოდოსთან მეთქი, ჯიხურს რა უნდა მეთქი. კაცო, ეგრე დამაბარო, რომ ნიკო დათანხმდესო და დოდო თანახმარი. ღვინის აღმართა და უყევი ქალაქური ღიღინი შემეგება მეგობარი სიმღერით და ღიმილი ქალაქელი კაცი გულში როცა როგორ დაივლებს მეფერები შეყვარებულ ჩახუტებულ აივნებს სულის მანათობელო ჩემო საგალობელო Не да савит на тело Шертана вар пикрит да Шертана вар оцелеби Шертвис да било цеби Чемо де да тбилисо ქრისტალებში თავსიწონებს მოშრიალე ჯადარი ხარს გიშვენებს მაბიჭების მოკეიფე ალქარი გული მუდამ შენ გეძახის გული მუდამ შენ გიხმობს აბა როგორ არ გიმღერო სიმღერა ხარ შეთვითონ
მანა თობელო ჩემო საგალობელო დედასავით ნათელო შენთანა ვარ ფიქრით და შენთანა ვარ ოცნები შენთვის დავილოცები ჩემო დედა თბილისო სულის მანათობელო ჩემო საგალობელო ნედასავით ნათელო შენთანა ვარ ფიქრით და შენთანა ვარ ოცნები შენთვის დავილოცები ჩემო დედა თბილისო ჩემო დედა თბილისო ძალიან დიდი მადლობა ესეთი არაჩვეულებრივი შესრულებისთვის ტრიო სიმს გრძელდება ჩვენი გადაცემა საუბრობთ თბილისურ ისტორიებზე რომელიც ბავშვობიდანვე იწყებოდა და იმ თქვენ არაჩვეულებრივ ეზოზეც მინდა გკითხოთ რომელიც გალაქტიონის ხიდზე გადახვალთ თუ არა მარჯანიშვილის ქუჩაზე იქვე იწყება მარჯვენა მხარეს ერთხელ არ დამავიწყდება გადავდივარ ამ ხიდზე და ვხედავ რომ დაღმართი არის სანაპიროზე რო ჩადის ძინა კვერენჩხილაძეს თოკი აქვს მობმული ერთი თოკის თავი ბოძზე არის და მეორე წელზე და ესე ნელ-ნელა ნანა ჩამოდის და ქალბატონო ზინა რა შემიტყოდა აქო ხეები ამოვიდაო და მე თუ არ მოვწყი გახმებაო და ასე დაკიდებულა მოვწყა ეს ესენი და ამოვიდა მერე უკან გაიხსენეთ ამ თქვენ ჯადოსნურ ეზოზე ეს მართლა არაჩვეულებრივი ეზო იყო არაჩვეულებრივი ხალხი ცხოვრობდა ეზოში და ჩვენ აი ამათ უყურებდით პატარები რომ ვიყავით ვიზრდებოდით ამ ადამიანების გარემოცვაში ჩვენ მე7 სართულზე ცხოვრობდით და ამ მე7 სართულის ტკვრის მხარეს დედაჩემი არის გადმომდგარი და იყურება უყურებს რაღაცას გარშემო რა ხდება და რაღაც ჩოჩქოლია გარშემო ხიძზე რაღაცა ხდება ვიღაცა კაცი ნუ ხედავს შორს რომ ვიღაცა კაცი იხთის და ხტება მტკვარში და იფიქრა რა ხდება არის ვერ გაიგო ხო დედაჩემა შორიდან ვერ იცნო თურმე დოდოა რო ხტება ვიღაცა თავს იკლავდა ჩახტა მაგრამ ამან ხო არ იცის რომ თავს იკლავდა და რო ნახა რომ იხჩობა გადაღებიდან მოდიოდა და ერთი რაღაც საიდუმლოება უნდა გავცე ჩინური ქალის ტრუსიკები იყიდებოდა ძალიან დიდი გრძელი მუხლამდე დრუჟბა ერქვა და ის დრუჟბა ეცვა ყოველთვის გადაღების დროს იმიტომ რომ ამ გალიფეზე და იმაზე და ცხენზე არ ეხეხებოდა აი ეს ფეხები ხო და აი ამ დრუჟბით გადახდა პარკში კაცო ხოდო ამ ყველა კაცი და გადაარჩინა სვათაშორის ის და მე დააჯილდოვეს კიდეც რაღაც მედლით აი ხა საუბრობთ ადამიანებზე რომლებიც ქმნიდნენ ამ ქალაქის ატმოსფეროს და ერთ-ერთი ბოლო რომელიც წავიდა ჩვენგან იყო გიორგი ოთხმეზური შენი მამიდაშვილი ბწყინვალე მეცნიერი მოღვაწე არაჩვეულებრივი ოჯახის შვილი ქალბატონი მარიკა ლორთქვენძის ვაჟი და ის უკვე თქვენი თაობა იყო აი გიორგის თბილისთან ურთიერთობაში როგორ გაიხსენეთ ნუ გარდა იმისა რომ გიორგი იყო ნუ მართლაც ძალიან კარგი მეცნიერი და დიდი მეცნიერი თავის სამშობლოზე უზომოდ შეყვარებული მართლა და ყველგან არ ვიცი ნუ ყველაფერში არ ვიცი თავის ქვეყნის სადარაჯოზე დგომი ადამიანი კიდევ თან იყო მართლა აი ერთი კარგი თბილისელი ბიჭი თავისი გიორგისთან მთელი ცხოვრება გატარებული გვაქვს საოცარი იუმორი სხვათაშორის ძალიან კარგი წრე მეგობრების ერთ-ერთი მათგანი აი ძალიან ახლო მეგობარი რომელიც ძალიან უყვარდა გიორგის ზაზა ძალიან ბევრი სასაცილო ისტორიაც აქვს ზაზას და გიორგის ერთად ამაზე ბევრი გვიცინია და ბევრი გვიმხიარულია და ზაზა მოყვეს ჯობია ბეფხვის ისტორია
ეს დღეებია 13 ივნისს რომ საშინელი კოკის პირული წვიმა იყო და წყალდიდობა და ზოოპარკიდან რომ გაიქცნენ ეს ცხოველები და იმ დღეებში მე და გიორგი წავედით და ვეფხვი გამოქცეულია რა ჯერ არ არის ჯერ ქუჩაშია და არ არის ნაპოვნი დაჭერილი და ჩვენ წავედით ჩვენს მეგობართან ცოტახანი ვისხედით მასთან და წამოვედით უკან სახლში და გვიანია უკვე 11 საათია საღამოსი მე მივიყვანე გიორგი მანქანით სახლამდე და გიორგი ხომ ცუდად ხედავდა და ამიტომ ქალბატონი მარიკა ძალიან განიცდიდა ამას რომ გიორგის რაღაც არ შეემთხვე სადმე არ ჩავარდეს ან სადმე არ გადავარდეს ან რაღაც არ მოხდეს და მივედით სადარბაზოსა და ამ დროს ტელეფონი ზარი და სუ ამოწმებდა ქალბატონი მარიკა და დაურეკა ქალბატონმა მარიკამ სადა ხარ გიორგი მესმის მე ახლა მეო სახთანა ვარ დედა დაწყნარდიო მოведიო ზაზა მომიყვანაო უკვე შევდივარ სადარბაზოშიო ზაზა მანდ არის მესმის კიო აქ არისო მომეცი ზაზას დამალაპარაკეო და ნუ მომცა ყურმილი გიორგიმ და ზაზა შვილო მეუბნება მარიკა ძალიან გთხოვ სადარბაზოში პირველი შენ შედიოდა რატომ მეთქი მე ვკითხე და მან ვებხვი არიყოს რაღაცა რაც ამბიონის არეცეს მე ვთქვი მე მეს ეს კაცო ვერ დაინახავს გიორგი ვერ დაინახავს გიორგიო და გიორგი თუ დაინახავს ვებხვი ყო და გვინა კაკი მე არის მე გამიმეტა შვილი არ გაგიმეტა ვებხვი ოღონდ ბევრად დიდი ხით ადრე რამოდენიმე წლით ადრე ეს რაღაც ზოოპარკიდან გამოეკცათ ვებხვი და ნერვიულობენ ცალკე საწყალი ცხონებული მანანა ცოლი და ნუ ცალკე მარიკა რომელიც ბოლო წუთამდე აი ამხელა კაც გიორგის ამოწმებდა ურეკავდა ეხლა სადახარ ესუ ნერვიულობდა რომ გიორგი ხედავს ცუდად და ღამე რომ არ დაეგვიანა და ნუ გაიგეს რომ ვეფხვი გამოიქცა ზოოპარკიდან და რეკავს ალიკო მახარაძე თანამე ყველა მკვდარია ვინც ვახცენე გავგიშდი და სად არის გიორგიო? გიორგი წავიდაო უკვე. როგორ წავიდაო და? ნუ წავიდაო, დაждდაო თავის მანქანაზე, უფხიზელიაო, არც ერთი წვეთი არ დაულევიაო და წავიდაო და ნუ გაგიჟდა. ცალკე მარიკა კივის, ცალკე მანანა კივის და ნუ მოკლედ დააკიდა ამ ალიკომ და ნუ რა არისო კაცო ესო რა ამბავა ვეფხვი გაიქცა ზოოპარკიდან მანქანით არის ბიჭი მიდის სახლში და ოთარ შემათავ ამთქვა სწორია მარიკა რომ ნერვიულობსო და რატო და ერთი მოყმეა საქართველოსიო გიორგიო მოდით მოусმინოთ ისე მუსიკას და შემდეგ გავაგზავნოთ
ერთი რაღაც გამახსენდა. დოდოს გარდაცვალების შემდეგ მივდივარ საფლავთან დიდუბეში, ძალიან ხშირად მხვდება დანთებული სანთელი. ვერაფრით ვერ ვნახე ის მომენტი, ვინ ანთებს ამ სანთლებს და მე ვკითხე ამ მესაფლავეებს იქ, ვინც მუშაობენ პანთეონში. ვინ მოდის, ვინ აკეთებს ამას? ერთი კითხეთ რა, ვინ არის მეთ. ვიღაც მამაკაცი მოდისო და ხანდახან მასთან ერთად ქალბატონიცო. Ну, გაირკვა რა. სადღაც ეს მამაკაცი რომელიღაც რესტორანში დაუნახია, რომ ნუ დოდოზის თავის მეგობრებთან ქეიფოს. როგორც კი წამოიშალნენ, სუფრიდან გავიდნენ გარეთ, ეს კაცი გაედევნა დოდოს და უთხრა, რომ თქვენთან რაღაც საქმე მაქვსო, ეგებაო დამეხმაროთო რა, ამდენი ხანია რომ ბინის რიგში ვარო და ექვსი შვილი მყავსო და ნუ მე მეშვიდე და მერვეო და აი ვაგონები რო დგა სადაც ცხოვრობენ რაღაც ბარაკების, იქავართ ამდენი ხანია და ნუ ბინა ვერ მივიღეთო და ეგება რაღაცა შემაწიოთ ხმაო და ვისთან უნდა შეგაწიო არ ვიციო, მაგრამ წამოდი გურამთან წავედი და გურამ გაბუნია ბატონ, გურამ გაბუნიასთან მივიდნენ. გამოვიდა თვითონ ბატონი გურამი და თქვა რა გინდაო რო უთხრეს, რომ ასეთი რა ხდება, რა არისო, რა შეასაქმეო და ამან უთხრა, ბიჭო ეგერ ქართველი ბიჭი ნახე როგორი არაჩეულებრივიო, ექვსი შვილი ყავსო, ორი გოგო, ოთხი ბიჭიო და ნუ აუხსნა სიტუაცია რა არის და როგორ არისო. ბატონმა გურამ გაბუნიამ იმ დღესვე იმ წუთში გადაწყვიტა ეს საქმე. მართლა მიიღეს ბინა და მოვიდნენ დოდოსთან და უთხრეს, რომ რა რითი გადაგიხადოთ, მადლობაო რომ მოკვდები, მოდი შემსაფავზე და სანთელი დამეთე ხოლმე და თურმე ესენი აი მოდიან დადიან და დიდი ხნის და ბევრი წუთი. კი, აი ძალიან ბევრი ხნის განმავლობაში აი ესე უნთებდნენ. მართლა ყველას ყველას ეხმარებოდა რა. ბედნიერებაა, რომ ყველა ოჯახს ამ ქალაქში ასეთი ისტორიები აქვს. ყველა ოჯახში ხდებოდა შეკრებები და ყველას თავისი მოსაგონარი თბილისი აქვს, რომელიც გრძელდება და თაობიდან თაობას გადაეცემა. მე დარწმუნებული ვარ, ისევ იქნება ის ისტორიები, რომელიც ესეთ ბედნიერებას ანიჭებდა ადამიანებს და დაბადების დღის ცენტრებთან ერთად დაბადების დღებს სახლშიც გადავიხდით. ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით. ნახვამდის.